გუნდის ხელში, რომელიც დღეს ჩვენ ვყავს. ხო, რო წარმოვიდგინოთ ვითარება, რომ შემდეგ არჩევნებზე პროპორციულ თვალსაზრისით ვერ პროპორციულ არჩევნებში ვერ მიაღწია წარმატებას მართლმა გუნდმა, წააგო არჩევნები პროპორციულ თვალსაზრისით. Მაგრამ განსაკუთრებით სპეციფიურ რეგიონებში მოპოვებული წარმატების შედეგად მაჟორიტარულ ოლქებში ტექნიკურად ინარჩუნებს უმრავლესობას. ან აქვს შანსი მეორე ტურებში უმრავლესობის. როგორ მოიქცევა დღევანდელი პოლიტიკური გუნდი, რომელიც ჩვენ ნახეთ, ხო, ნაკლებად კრიზისულ ვითარებებში როგორ იქცევა და როგორ კარგავდა წონასწორობას და იმ საფრთხების პირობებში, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს, გარე საფრთხების პირობებში, რა სცენარი შეიძლება ჰქონდეს, ხო? მით უმეტეს, როდესაც ესეთი პოლიტიკური უთანხმოების ძეგლი დადგეს, ხო, ყველა პოლიტიკურ ძალას შორის, ხო, ყველანი არიან მტრები, ყველაფერი არის ხვისიბრალი, არც ერთ სიტყვას პოლიტიკურ ნათქვამს ფასი არ გააჩნია, ხო, ეს რომ ერთი პარტია, ანუ ქართული ოცნება არ მიიღებდა ამ დოკუმენტს და აქ იქნებოდა პროცესი და დისკუსია და კონსენსუსი, ეს მათი განაცხადი იყო, თვითონ დაპირდნენ მთელ საზოგადოებას ჩვენს და მერ დაივიწყეს ეს დაპირება, რა თქმა უნდა, ხო? მათი განაცხადი იყო, სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ იყო მაქსიმალისტური განაცხადი, ამის ვალდებულება ესე არ არსებობდა, რომ ვენეციის კომისიის ყველა სამართლებრივ შენიშნვას გავითვალისწინებდო. ხასუსო მაქსიმალისტური იყო, იმიტომ რომ ეხო ვენეციის კომისია საქართველოს მთავრობა არ არის, ხო? და ის არ ერევაში და საქმეებში ეს რეკომენდაციას იძლევა. შეიძლება რაღაცაზე არ დაეთანხმოს სუვერენული ქვეყნის მთავრობა, დემოკრატიული მთავრობაც კი ჩვენაირი კი არა, რაღაცას ვენეციის კომისიისას, ხო? მაგრამ ეს მათი სტანდარტი იყო, თვითონ იტრაბახას ესე, არ ვიცი რა ილუზია ქონდა და მერე მოიქცნენ უპრეცედენტოდ, ხო? ერთი დოკუმენტი გაუგზავნეს. ელოდებოდით ყველა, ელოდებოდით მათ რეკომენდაციებს ვენეციის კომისიას და მერე სხვა დოკუმენტი მიიღეს არსებითად. მერე ამაზე რომ მიიღეს კრიტიკა და წნეხი, თქვენს რომ აი ხა ორი მოსმენის მერე გავაგზავნით იმ დოკუმენტს, რომელიც ახლა მივიღეთო, ანუ აღარ მოვატყუებთ, თუ გავაგზავნეთ ეს დოკუმენტი, მერე ეძახდნენ არ დაველოდებით მათ დასკვნასო, ესეც რაღაცა აბსურდული პოზიციაა, ბრისთვის აგზავნი. არა, მერე თქვენს რომ დაველოდებით და გავითვალისწინებთ, თუ მიიღეს ეს დასკვნა და ფეხებზე დაიკიდეს ბოდიში და ამ სლენგისთვის. და ეხლა იძახიან, რომ აი იმ წერილს, რომელიც გავგზავნეთ, აი იმას შევასრულებთ მერე, ცალკე ინიციირებას მოახდენთ ამ ინიციატივისო. და ბუნებრივია, ჩვენი კითხვა გუშინ ამაში მდგომარეობდა, სად ეჩქარებათ, ხო, მყარი უმრავლესობა აქვთ. შეიძლება გაეთვალისწინებთ ეს ყველაფერი და მერე მიგვეღო. ამის პროცედურული შესაძლებლობაც არსებობდა და ყველაფერი. ამიტომ არ მინდა შეთქმულების თეორიები, აქ რამდენი იყო ბოროტი განზრახვა, რამდენი იყო სრული უცოდინრობა და არაკომპეტენტურობა, შედეგი არის ძალიან ცუდი. შედეგი არის ცუდი დემოკრატიული პროცესის და სტაბილურობის თვალსაზრისით, ერთი მაგალითი მოგიყვანეთ. სხვა მაგალითებს მოყვანა შეიძლება. შინაარსის თვალსაზრისით არის ცუდი შედეგი, იმიტომ რომ ჩვენი ტრადიციის ქვეყანაში ამ მთავრობისკენ კი არ ვიშვენ მხოლოდ ხელს. საკუთარი პოლიტიკური გუნდის პირობებში, წარსულში, იქამდეც ყოველთვის იყო გამოწვევა ძალაუფლების კონცენტრაცია. უკეთესი პოლიტიკური, ბევრად უკეთესი პოლიტიკური გუნდის პირობებშიც კი ვიდა დღეს არის. ეს ჩემი სუბიექტური შეფასება, ბუნებრივია, მაგრამ ხას უსვამ ამითი, რომ მნიშვნელობა აქვს, ვინ როგორ აფასებს ამა თუ იმ პოლიტიკურ გუნდს. კონცენტრაცია ძალაუფლების რო იყო პრობლემა, ამას ნებისმიერი მინიმალურად საღადმოაზროვნე პიროვნებას დაგიდასტურებთ, ხო, როგორც არ უნდა აფასებდეს სხვადასხვა პოლიტიკურ ფიგურებს. ეხლა დამატებითი გამოწვევა გვაქვს, რომ ადამიანი, რომელსაც თანამდებობა არ გააჩნია, ის აკონტროლებს ვითარებას, რომ არ ანგარიშ ვალდებული პირია, ხო? ბიძინა ივანიშვილი. მაგრამ ამის გარეშეც კონცენტრაცია იყო ყოველს პრობლემა. ჩვენ გადავედით მოდელზე 2012 წლის შემდეგ, ცვლილება იქამდე იქნა მიღებული, როდესაც პრეზიდენტი ცალკე ძალაუფლების ცენტრი იყო, სუსტი ფორმალური ინსტრუმენტებით, მაგრამ მნიშვნელოვანი და რაც თავარია, ყველა მოქალაქის პოლიტიკური მანდატის მქონე. ანუ შემაკავებელი ფაქტორი იყო მთავრობისთვის, რომელიც ამ ჩვენს დღევანდელ მოდელშიც და ხვალინდელშიც აკონტროლებს საკანონმდებლო ხელისუფლებას, ანუ უმრავლესობა პარლამენტში და ეს უმრავლესობა აყალიბებს მერე მთავრობას. ანუ ერთდაიგივე გუნდი არის, მის ხელშია ყველაფერი. ეხლა ჩვენი ტრადიციის ქვეყანაში პირდაპირ არჩეულ პრეზიდენტს აუქმებენ, ანუ ასუსტებენ კიდევ უფრო იმ